საერთაშორისო საჰაერო მიმოსვლაზე შეზღუდვა პირველ სექტემბრამდე გაგრძელდება. მიუხედავად იმისა, რომ ფრენები პირველი ივლისიდან უნდა აღდგენილიყო, მთავრობამ ეს ვადა პირველ აგვისტომდე გაახანგრძლივა. ახლა კი ირკვევა, რომ შეზღუდვა პირველ სექტემბრამდე არ მოიხსნება. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, აგრძელვა არ ვრცელდება მიუნხენის, პარიზისა და რიგის მიმართულებებზე. შეგახსენებთ, ევროკავშირმა საქართველოს წევრ ქვეყნებთან საზღვრები პირველი ივლისიდან გაუხსნა. ამის მიუხედავად ქვეყანაში უპირობოდ მხოლოდ ხუთი ქვეყნის მოქალაქეები შემოვლენ: გერმანიის, საფრანგეთის, ლატვიის, ლიეტუვასა და ესტონეთის. იმავე ქვეყნებიდან ჩამოსული საქართველოს მოქალაქეები კი ორკვირიან სავალდებულო კარანტინს გაივლიან.